ქალაქმა ტყიბულმა კადეტ მოჭადრაკეთა საერთაშორისო ტურნირს უმასპინძლა, სადაც საერთაშორისო დიდოსტატების ნანა იოსელიანისა და გიორგი გიორგაძის სახელობის გურჯაანის საჭადრაკო კლუბის წევრებმა წარმატებას მიაღწიეს. ტურნირის ტრიუმფატორის წოდება საქართველოს მრავალგზის ჩემპიონმა დათა ყალაბეგაშვილმა მოიპოვა. ანა დათუაშვილმა, დიმიტრი ლონდრიშვილმა და ალექსანდრე წანაწყენაშვილმა კი ვერცხლის მედლები დაისაკუთრეს. კლუბის ხელმძღვანელი საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის გიორგი კიტესაშვილის თქმით, 152 მონაწილეს შორის გურჯაანმა გუნდური პირველი ადგილი დაიკავა. საერთაშორისო ტურნირი იყო მოგახსენებათ და იქ მონაწილეობდნენ სხვადასხვა ქვეყნის ხალხი. ჩვენ წარმოდგენილი ყავდა გურჯაანიდან 8 ადამიანი 10 წლის ასაკში. ანა დათუაშვილი, რომელმაც 5 ქულა ნახევრით მეორე ადგილი დაიკავა. გოგონებში, ბიჭებში ლონდრიშვილი დიმიტრიმ ასევე 5 ქულით მეორე ადგილი დაიკავა ამ წლიერ ტურნირში. პირველი მეორე ადგილი გაიყო საერთო ტურნირში ჯოთისტობილმა წანაწყენაშვილმა ალექსანდრემ, მას კოეფიციენტის ცოტა უარესი მდგომარეობით მეორე ადგილი ხვდა წილად. სხვა მოჭადრაკეებმაც კარგი შედეგი დადეს საერთო ჯამში. გუნდურში თუ ჩაითვლებოდა, მაინც გამოიკვეთა, რომ გურჯაანის გუნდი იყო პირველი, ყველას ვაჯობებთ. ჩემი აზრით თამაშემ კარგად, მაგრამ ჩემ შემდეგში იმედია უფრო დიდ წარმატებას მივაღწევ და პირველზე გავალ.